კომპოზიცია ვერ ხვდება, რომ ხმები მათ წაართვა სააკაშვილმა და არაბიძინა ივანიშვილმა. და ეხლა კიდე უნდა, რომ ის მანდატებიც კი წაართვას, რაც მიიღეს. იქიდან ეხა აბულინგებს თვითონ და გვარამიას მეშვეობით, რომ დროზე ეხა გამოიტანეთ ციები, თქვით დროზე მანდატებზე უარი და რა ხდება ამ დროს. ესენი რაღაცა აი ამ ტრენდის, ესე ვთქვათ, ჭალებში ტრენდის. ჯადოს ქვეშ არიან, ხო? თქვენ ნახეთ ალბათ, რა ვიცი, საოცარი კადრები, როდესაც გვარამია ტუქსავს პირდაპირ მთელ ოპოზიციურ სპექტრს, იმ ადამიანებს, ვინც მაგალითად გირც, მაგალითად ლელოს, მაგალითად იმ პარტიებს, რომელმაც ბარიერი გადალახეს და ეუბნება, რომ თქვენ ეხა რო ჩაიდეთ ორი მანდატი ჩემ ხარჯზე, რო ჩაიდეთ ეგ ორი მანდატი და აპირებთ, რომ დააავა, ეხა ჩქარა ქუჩაში გამოდით და აი ესე რო ტუქსავს და არ არის ეთერი დამთავრებული, ეს მისის ფიჩიც კი არა აქვს გამოშლა დასრულებული, რომ იქ ეთერში ზარები იწყება და აბა გამოვდივართ და თქვენს გვერდით და სად დავდგეთ.